pata manchgalodze shemogvirtda pirdapir etershi zarmodges strategia aghmashenebels gamarjobis platformas mogesalmebit da didi madloba stumrobistvis davitsqot soret am temit opozitsiis amutsanebi 8 noembris shemdeg ra sheitsvala ra mimartulebit gamartivda ra mimartulebit kartulda amutsanat kven khedavt otsnebis ganqobas romelits sakonstitutsio umravlesobit mosvlas mosvlaze saubrups ukve ara tu ubralo umravlesobit madloba amotsovistvis mesalbebi maqurebels pirdapir vtkvat kartuli udneba namdulat argznoms taus კარგად და კომფორტულად მათი მიზანი და ამოცანა იყო ქვეყანას ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი და იმიტაციაში რეფორმების გაატარეს პერიოდით და ნახეთ რომ საბოლოო შედეგი იყო რომ სამი რეფორმა იყო 12-დან შესრულებული 9 შეუსრულებელი იყო მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტილებით და ქართველი ხალხის დამსახურებით ქვეყანას შემდეგ ეტაპზე ამ დადებითი რეკომენდაცია გაიცა იმის შესახებ. Ცოტნება ორივე სცენარისთვის ემზადებოდა და ხო არის ქმედებაში სცენარი სტატუსის მინიჭების შემთხვევაში, რომ ეს ჩვენი დამსახურება, ჩვენი პოლიტიკური ბენეფიტია საარჩევნოდ. კი ბატონო, გასაგებია, ჩვენ ველოდებოდით ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რამ მოხდა, გლობალურად გადაწყდა სიტუაცია. წარმოვიდგინოთ ვითარება, რომ კიდევ ერთი იმედგაცრუება ყოფილიყო, არ მიგვიღო კანდიდატის სტატუსი. Პროდასალურად განწყობილი ამორჩეველი ეს გამოიწოდა ფრუსტრაციას და ქართულ ოცნებას და რუსულ პროპაგანდას გაუხსნიდა გზას და ითხოვდნენ რომ მიგვატოვა დასავლეთმა და რუსეთის გარდა სხვა არჩევანი არ გვაქვს. ეხლა გამარჯვებულად აღგზნობს ქართულ ოცნება თავს და იტყვება ის ვინც ამბობს რომ ქართულ ოცნება კომფორტულია ამ ვითარებაში, ესე არ არის ნამდვილად. Tu ar trebui ჩვენ მაგა დიდი ტროლების ფაბრიკა ყავთ და გამოფენდნენ ამ ევროკავშირის დროშებს და ზეიმი ექნებოდათ სოციალურ მედიაში მაინც ესეთი რამ არ ყოფილა დავალება არ გაუციათ არცერთ რაიონულ დონეზე რომ ეზეიმათ კანდიდატის სტატუსის მიღება. Რატომ? Იმიტომ რომ მათი დღესასრიგი სხვა იყო და ნახეთ პროპაგანდა რას ამბობდა რუსული პროპაგანდა წლების მანძილზე რომ ევროპა არის ქიმერა, ნატო არის შოვრეული პერსპექტივა, ჩვენ არავინ არ შეგვიყვანს, ღია კარში დავტოვებენ და ღია კარში და შეიძლება გავცივდეთ ამ ორ პირ კარში და ჯობია რუსეთთან დავლაგდეთ. ხო ეს იყო. ეს ჩამოინგრა ერთიანად ღია კარი კი არ არის. ღია კარი და ფეხი უნდა შედგა შიგნით. ეს ტრანსფორმაციას როგორ მოახდენს ეს პროპაგანდა, რაში უნდა გადაახურდაო? ვერაფერში ვერ ახურდაო, ეძებს ჯერჯერობით იმდენად გაუჭირდათ, აი ნახეთ, ყველამ ვიცით პატრიარქის მდგომარეობა ასაკიდან გამომდინარე, ხო? ცოვანია ჩვენი პატრიარქი და პატრიარქის სიტყვა მოიტანეს იმის მტკიცებულებად, რომ პატრიარქმა თქვა, რომ ხელისუფლების დამსახურება არისო კანდიდატის სტატუსი რომ მივიღოთ. რა შეშე პატრიარქი? პირდაპირ მაშინაც ვეუბნებოდი, ხო? პატრიარქი, რა თქმა უნდა, სასულიერო საკითხებზე და სხვა საკითხებზე ავტორიტეტია ჩვენთვის, მაგრამ კანდიდატის სტატუსის შესრულებასთან როცა სპეკულაციას ახდენ, ფარისეულურად შემოყავს სასულიერო პირი, ეს არის აი უკიდურესი სიმდაბლე პოლიტიკური. იმენად გაუჭირდათ, რომ პატრიარქი მოიყვანეს, რომ აი პატრიარქმა თქვა, რომ კანდიდატის სტატუსიო ხელისუფლების დამსახურება. იმიტომ თვითონაც არ ჯერათ. Amis, am propagandist. Ciansi, მასახავს არა განწყობებს. მე არ მინდა რომ ამუნჩეულმა რა. ეს არის ის სურათი, აი იმ კრიზისების ფონზე, იმ შეცდომების ფონზე, რასაც ყოველდღე უშვებს ხო მართველი გუნდი. სამწუხაროდ ეს რეიტინგი არის შესაბამისი ამ შეცდომებს. ეს არ არის და ასე თქო, სრულ ილუზია და მოლოდინები არ შეგქონათ. Უფრო რაღაც სუსტ პარტიას ებრძვით ასე არის. უფრო მეტად ჩვენ ვეროთ კომფორტულად ვიქნებოდით, მართლა პარტიებს შორის კონკურენციის ამბავი იყოს. Არა. Problema მე უფრო ღმა არის. Პრობლემა არის იმაში, რომ 200 წელია რუსეთს თათი აქვს დადებული და თქვა ლავრომაკიდაც, რომ მათ უნდათ, რომ ჩვენ კავკასიიდან გაგვაძევონ, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ჩვენ ქართული ოცნება კი არ გვებძვის. რუსეთი გვებძვის ქართული ოცნების ახან რუსული პროპაგანდა ებძვის ოპოზიციურ პარტიას და მადლობა ტელევიზიებს თქვენ რო ხართ, რომ ხმისამოღების შესაძლებლობა არსებობს სივრცეებში და ჩვენ ეძოლები მოვიგეთ, მეტნაკლებად მოვიგერიათ. ანუ რუსულ სახელმწიფო პროპაგანდას 200 წელია რომ ამ ქვეყანაშია და ნაბიჯი არ გაუკეთებიათ უკან და იცით ხო პერიოდები, რასაც აკეთებდნენ ამ ქვეყანაში. Პარტიებმა მეტნაკლებად ყველა მედიამ სამოქალაქო საზოგადოებამ ყველაზე დიდი ნაწილი არის მოქალაქეებმა. Განაცხადის გავიხსენოთ, როგორ შეიტანეს, ჯერ ამბობდნენ არა, მაგრამ ხალხი გამოვიდა ქუჩაში, ვერ გაბედა შეიტანეს განაცხადი. ეხლა ძიძახია რომ ჩვენც გვინდოდა, ანუ როარ გამოვიდათ, დაბლოკვა ამის. მე თქვენს რომ ჩვენც გვინდოდა. ეხლა ვთქვათ, თუ უნდათ ხალხი ძალა, რატო შექმნეს ეგრეთ წოდებული ხალხი ძალა? მაშინ ხო თქვენს რომ ჩვენ ევროპას ფარდა უნდა ავხადოთ და დავიწყოთ ლაპარაკი სინამდვილეში რა. მე ნახეს რომ ამ ანტი დასავლურ პროპაგანდას გასახანი არა ქვეყანაში და მოუწევთ შეგუება რეალობასთან. ესე დავინახოთ,
ar minda rog gawaiolot, sakme, ჩვენ გააზრებული ვართ, თუ ამბობთ რუსეთი გლობალიზაციის ოცნების ხელი ხო შეზარტულებს ამ უთულესი ამოცანა, მაგრამ აი კიდევ ერთხელ რომ რატო გუტევდა თავისუფალ მედიას, თქვენ ტელევიზიას რატო გუტევდა სხვა მედიას, მედია მენეჯერი დაჭერილი იყო ბევრის მიმართ საქმეები იყო აზრული. Rato მარტივად არის საკითხი. Სინამდვილეში რთული არჩევანი კი არ არის გასაკეთებელი. ვისაც უნდა მშვიდობა და უსაფრთხოება, ხო იცით, ნამდვილი მშვიდობა და უსაფრთხოება არის ასოცირებული ევროპასთან, ხო? ვისაც უნდა სიგარების დაძლევა მათ შორის არის ევროპაში, მაგიტო არ გავბივართ ჩვენ ევროპაში რომ იქ უკეთესი პირობებია. ვისაც უნდა ინატრება რუსეთი, რუსული ჭაობი. უნდა აერჩიოს ქართული ოცნება. მარტივი არჩევანია სინამდვილეში 2024 წლის არჩევანი არ არის პარტიების შორის არჩევანი, არის გეოპოლიტიკური არჩევანი და მეტი შინაარსი ხომ არ შეიძლება. კარგი, აუცილებლად გვექნება შინაარსი და მე მზადავარ რომ მოვიდეს შინაარსები, არა გეოპოლიტიკური არჩევანია, რაც არის ასე, მაგრამ ასე უნდა უთქვათ მაინც ხალხს. არის ეს არასაკმარისი. აი მაშინაც ასე იყო, ხო? გახსოვთ, ალბათ ეროვნული მოძრაობის დასაწყისში ბარაბას და ქრისტეს გზა, ხო? დაახლოებით ესეთი გეოპოლიტიკური არჩევანი წინაშევა. აქეთ არის რუსეთი, რუსული ჩექმა, სიღარიბე, აი სიგდილი და აქეთ ხარ ეს არის ევროპა და ყველაფერი კარგი, რაც ასოცირებულია საქართველოს თავისუფლებასთან. თუმცა ყველაფერი თავის თავზე ხომ მიიწერა ქართულმა ოცნებამ. ანუ ახლა გვეუბნება რომ პრორუსნულ მეძახით ჩემი მართლობის დროს დავწინაურდით ევროინტეგრაციას. არა, მას ასე არ ჩანს. არა, მარტივად არა, მე არ მითქვია პირიქით, ჩვენ პრობლემა უნდა გავიაზროთ, არა პარტიების ჭრეში უნდა ვთქვათ, რომ რუსეთი გვევძვის ქართული ოცნების. ხო, მე ქართული ოცნების ხელში აი ამ ბოლო დროს ამ არგუმენტს ვისმენ ყველაფერს. აი, კარგი, ახლა მაგ არგუმენტს ინტერნეტ გაიტაცა ქართული ოცნება ამ პრო და ანტიდასავლურმა რიტორიკამ და პრორუსულმა და ჩვენ აი მაგალითად განცხადება სულ ვახსენებ ქართული ოცნებას, რომ კანდიდატის სტატუსით ამ ბრძოლაში იყო სათაგური, სადაც ძალით შეგვაყოფინეს თავი. გახსოვთ ხო ეს განცხადება და ამას არავის არ დაუგმია ხო ქართული ოცნები. ანუ რას ამბობენ, რომ სტატუსის მონიჭება იყო სათაგური და ამ სათაგურში რომ თავი შეყვეს, ეხლა ამას ზეიმობენ. ანუ ხალხი რომელიც იძახდა რომ კანდიდატის სტატუსი არაფერს არ ნიშნავს და თავისთვის დაიტოვე, დღეს გადმოხდა უცებ და იძახის კანდიდატის სტატუსი. ისე გულახდილად რომ თქვა სათაგურში დამწყვეულს ნამდვილად გავდა ღარიბაშვილი, ისეთი გამომეტყველებით გვამცნო ევროკომისიის გადაწყვეტილება იმ დღეს სპეციალურ ბრიფინგზე. პრინციპში თუმცა მხოლოდ გამომეტყველებას ვერ გამომეტყველებთ ამ შემთხვევაში. ნახეთ დღეს კიდევ ერთხელ რომ სამჯერ მანდატ გადაცემულები ვართ, რუსები რანაირად ვართ ასე ატრიალებენ და აი გეკეთეთ იმდენად შორს წავიდნენ. ნახეთ, როცა ეს გადაწყვეტილება გამოცხადდა, წესი პრემიერ-მინისტრს ეხა საზეიმო განწყობა უნდა ქონოდა სწორად აღნიშნა, ხო? ესეთ რამე არ ყოფილა და ეთქობა დავალების მიცემა დაავიწყდათ საწინააღმდეგოსი ამ ტროლების ფაბრიკისთვის და ტროლების ფაბრიკის წარმომადგენელი მე გადავედი იმედის გვერდზე სპეციალურად პროპაგანდისტული არხია მათი, ხო? ამ პრემიერ-მინისტრს გვერდზე LGBT და გარყვნილება გინდათ და რას ზეიმობთ? ანუ ვიღაცას დაავიწყდა იმ ტროლების ფაბრიკისთვის message box-ის გამოცვლა და იძველ ტალღაზე იყვნენ ისინი და ამან რო თქვა რომ კარგია რომ მოგვანიჭე სტატუსი, ამ დროს ხალხის დიდი კატეგორია ეგრეთ წოდებული არის ტროლები და ბოტები. ოპოზიციის ამოცანა ბატონო, პატა აუარეთ რამდენჯერ კიდე მე პოლარიზაციაზე მინდა. ამოცანა? ოპოზიციის ამოცანა, ხო, ამით დაიწყეთ. ჩვენი ამოცანა პირდაპირ ვიტყვი და ჩვენ თავზეც კრიტიკულად მიიღეთ ამის აღმოფხვრა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ იმდენად ყოველდღიურ თქვათ ამ რუტინაში ვართ პოლიტიკურ ჩართული. ადამიანი და ადამიანის სატკივარი გამქრალია პოლიტიკურ დისკუსიებიდან. ჩვენ თუ გვინდა ადამიანის ხარდაჭერა კონდეს, პირველ რიგში ადამიანი და ადამიანთან დაკავშირებული პრობლემების გადაწყვეტა უნდა დავაბრუნოთ ქრისტეს რიგში. ამიტომ იყო რომ პენსიაზე ვთქვით რომ ეს ჩამოეწეროს ეს სესხი პენსიონებს, ამიტომ ვთქვით რომ უფასოყვება უნდა იყოს, ამიტომ ვთქვით რომ მასშტაბებლებისთვის უნდა მოხდეს ხელფასების გასა და ეს მე ხელისუფლებამ ამას აყვა ამ ტალღას და კარგია რომ რაღაცა კითხები დაიძრა, მაგრამ საბოლოო ჯამში მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენ თუ გვინდა მივაკუთვნოთ თავარი მოკავშირე ხალხი. რასაკითხები დაიძრა თქვენ ინიციატივაში? აი, ჩვენი ინიციატივა შენ მაგალითად მასშტაბებთან შეხვედრის შემდეგ ღარიბაშვილი მეორე დღესვე გამოვარდა და თქვა რომ 500 ლარით უმატებ ყველა მასშტაბებს. ჩვენ კიდე სხვა ინიციატივები გვაქვს უკეთესიც მასშტაბებლებისთვის, საჭირო ადგილებს და საჭირო დროს ამაზე ვისაუბრებთ. პენსიონერებზე, პენსიაზე იცით რომ დაიწყეს საუბარი იმაზე რომ გამოუმატოთ პენსია და შეხვედრა უბრალოდ წლებში ხო აკეთებდნენ ამას? არა, აკეთებდნენ, არა, ბოლო პერიოდში არ ასე აშკარად ამაში ამ თემაში არ მოყვებოდნენ. არჩევნების მოახლოებასთან კი, ბატონო. და ასევე ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი, თუ გასურთ, რამდენიმე პრეზენტაცია გავაკეთეთ ახალგაზრდებთან, ასევე ამ
statusul cererii studenților, dacă și rebite, am văzut reacția ei, odată statusul cererii studenților, Martalia Universității, și ea cere să bolot, am zis că da, am agram, rahat, n-ai rat, ta ureguliat, n-ați l-o vrut. Am ce olie să rase picrep, să-mi dă sfatul pata, rog, conia. Am ce olie, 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 Saci rosa kit hebze, rat schalskiva, amaze, apelire, helsul lui Zulebulih, te baro, amaze, angarici, gauces. Și el va vedea secundul să-i helsul lui Gapi, te magram. Tavoli ro problema, mă guarda ce întrebi să-mi șotroși. Apelire, polarizația zemlii, dar om, kit hoi ce rodesat statusul sula paracopt, guahsos, igive irekle haribașului, romani, spirita pe plusul se unde, dar om, ai statusul meu guci tamit, da suldeba, da itreba, polarizația este suldeba, magram, da suldeba, da tahla, om, pidi kit, suami, martulebi, tu procahrma, obiscan, kide, uproas, hiveps, cartul iotsneba, polarizatis gahrma, obiscan, gams, nabiceps, ai diplomate, bice, ce bice, ca tebe, accent, ima zero, mai depolarizatia, aris, hoila, pis, cu acut, cred, germanii, se ucimat, cu acut, evrucav, și se ucisat, sau cu sahlahans, igive, nat, cu amia, irugur, gunia, drugur, zarmo, gitgenia, tam procesi, zarmo, tu amitum, te sa i kaladzem, agrete, tam bopsum, zarmo, gunia, sa i tu tam, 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 Nu, halkma, mi-am mai ținut de magnum, ideu pronatelic, ah, da, rad, cuarom. Anu, ruseti, romelis, teria, sa cartolul si da maciori, sa cartolul halkis, da, canad gure, bitem ukrepam, cu canad zarielul, ocupanti, am adam, mi-am mai cuarom, am mazemet i sa șișiario, opoziția, ce am tu strat, o marie, ha, cala zis, ruseta, rad, ne-a dat la gdeba, i sa zgoare, ha, jertvilistan, huarmo, dista, și sa zahlestan, rad, ne-a dat la gdeba, da. E opoziția, i se tiar, da, upleba, sa artem, sta, halkis, ar tu supleba, ar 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 Opoziția nu mă uită să mă helisu pleba și arbitru. Am uitat că am uitat scadarom. Opoziția uprodi din teria cu etnis. Radgan Kaladze a setul istrum, dar la uplebă, dacă ar găsi uidre Rusia, este tramis, nu uitui, hoi sari politicul, scari, se diagnozia, hoi sari tot. E ca la ce hebe polarizează? Polarizează, zare, ca și ceva zebe conda, ce în cartul ăsta ne-a bistuit, și zic, unde polarizează, polarizează, ce nu mai unde. Ai cu tormete recomandăția. Nu de ce vă sulu, tertmeti, da, mă tormete, polarizează, bune privat mă guardeva, atom, tu me, sa sa martu sunt dacă și rebi, sa cum le era pe iar max, ho, me tu, sa ce un reform sunt dacă și rebi, sa cum le iar max, me tu, antida sau propaganda sunt dacă și rebi, ara pe iar max, sa cum le anticorupt sultan, ara pe iar max, sa cum le si zulul lici cu pe bida, ca vezi, media stuar, devenien, ho, mașin, ca dau politicul, trebuie să se strigi pozitiv și da, ce mă guțe, si idee, și o concurenția, da, rusul ca nu s-o ți-a ieșit, argo vrăzăbuli, ca vrea unde mecan, an mur, cartul mutre, vrea utra, sa cartul ăsta Europa. Cartul Osebas, arsurs de polarizeba, ratomaris gamosavali polarizeba, ratomaris gamosavali odsnebis, tu istii libertariti gamosavali araris, magna mai rasa, ce ne dam, cu cât ați interesat, Gorbis pleva. Nu, Gorbis pleva, primul lic și Ravici, Ragața, Daci s-a prăbușit. Anume, Gorbis pleva, odsnebis. Fantastica, da, ok, da, ormuzat cu 5%, nu. Ramuhta si ne-am dulit și vine, idem, teli, clis, nahuaci, cealepși. Antidasul, propaganda, ceavarda, da, mai în Europa, mai ideam ca imar, ce-o crea, anaște, halsime din moița, ruset, celeba, da, marți, stai, laurovitski, gabraz, da, turme, rascu, ca indati statul, si, ca, ești, na, ca, cartul mulțumim, rating, ze, ai, saha, da, ca, gamu, agore, se scorbi, se greto de bulicleva, și da, și mult chice, bistu, s-o halsut, hrano, arti se ceamuș, lebe, arvat, ormuzat, hutmet, igua, vigeb, tanu, e, se imsa, hureba, propagandistul, mizne, si ne duleș, ormuzat, hutmet, procent, reconde, cartul, ocnebas, agent, ben, maleti, axenet, ho, ho, ar gaze, vedene, ne-am, Pati osan Adamian, spune, în Romeli, țori, mokmedi, se tot țina, premier-ministris, ce veli, mokmedi, australis, premier-ministris, arceno, campania și monățile, da, Adamian, da, firma Aris, americului, Romeli, Barack Obama, campania și monățile, am Adamian, s-a dogat de vedere, tu, ormuz dat, hutmeti procent ima, rato, șevi, cum e problema, Inglistan, da, America, stan, e drulat, Adamian, e gaze vebi. Tana mă drumul soplu, romz gaze, online, vorga vag de lep, consultație. Polarizații surul sa schiveb. Ara schiveb, ara schiveb. Ara schiveb, ara schiveb. Ara schiveb. Depolarizebi surul, așa că iar dau să o atac itchi. Și să zile beli, iar tu ore depolarizebi, așa că Ruța, regimul, tu cuat, ho, ambo, rusul ca nu și mă uitam să an, geumne barom, Europa, să mi-mi ce uniam, rusit, da, uprometiți. Ai sa banco, regulație, să-i ții tro, și ele, să afliți în așa, care o pangă. Ai parți halat zem rumul parului milioane bit aihos. I suprem și o lovane, ce tu zuidre, să ai tașori, să sancție și monățile, va sa finanțo și de tel, sa finanțo și tema, da, ene, dat cum scoște, dat cum scoște, dat cum și da imat, ho, e unul, bang, ze, ceana țări, anu, da, gumi, mate, semo, da, anu. Ca helusuple bis în hoațile, ce alep și rare,
Хомде შემცირებული იყო ვალდებულებები საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მისაღებად. Არაფერი დაგვიმატა. Გაიზარდა. Ანუ იმდენი რამ გააკეთეს ამ ერთ წლის მანძილზე, პროპაგანდის ნაწილში და გაგვიზარდეს დამოუკიდებელი უწყების ნაწილში. Გან გაგვიზარდეს დათმები. Ანუ მართლა დე ფაქტურად უნდა ვთქვათ რომ აი როგორც 2018 წელს ქართული მოძრაობა 92% დაუწერა თავის თავს და სინამდვილეში 38 კონდა და წააგეს პირველ ტურის არჩევნები, ზუსტად პირველ ტურიანი იქნება ახლა. 2024 წლის არჩევნები რთული არჩევნები იქნება, მაგრამ მე მჯერა ჩვენი ხალხის პროდასალური ოპოზიცია მოუგებს ჯამში ქართულ ოცნებას და გავუშვებს პოლიტიკურ მოსავლეთში, რა თქმა უნდა, მაგის იმედით ვართ. მადლობა, ბატონ ანჯგალაძე იყო ჩვენთან ერთად სტუდიაში.